მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. Ძალიან დიდი ხნის წინათ მეორე მსოფლიო ომის დროს დაიწერა ერთი შესანიშნავი ლექსი. Მე მაშინ პიონერთა და მოსწავლეთა სასახლეში ვიყავი ხატრული კითხვისა და დრამატიულ წრეში. Და წავიკითხე ის ლექსი, სხვადასხვაგვარი ლექსი, რომელმაც მოიცვა სრულიად საქართველო, რომელზედაც დაიწერა მუსიკალური ნაწარმოები, რომელიც სრულდებოდა ფანდურზე. ყველასათვის ცნობილი გიორგი ლეონიძის არ დაიდარდო დედაო. Მე მახსოვს, პირველად წავიკითხე ეს ლექსი და საოცარი დიდი წარმატება მხვდა წილად და ჩემზე ბედნიერი კაცი შვილი არის. Ეს ლექსი იყო გამსჭვალული პატრიოტული გრძნობით, უდიდესი სიყვარულით საკუთარი ქვეყნის მიმართ, საოცარი სიყვარულით დედის მიმართ, უდიდესი პატივისცემით და სიყვარულით მაშინდელი ბელადის, სტალინის მიმართ. Და მე ვიფიქრე დღევანდელ დღეს, მრავალი ათეულის წლების მერე, აი სწორედ დღეს, დედის დღეს, რაც სურვილი გამიჩნდა, რომ წავიკითხო ეს ლექსი. ღიმილის ბიჭი ვიყავი, ბეჭზე არწივი მეხატა. 19 წლისა შევსრულდი, 20 არ გადამეხატა. სამშობლოს დროშა მეჭირა, მტერს ვატყდებოდი მეხატა. ვისაც უნდოდა ქართველი, რომ გამხდარიყო ხიზანი, დავკარი. ვიყავ მართალივით ჩემი ტყვიის მისანი. Ar da i dar tu te dau. Nu mi e ce mi se vdas. Treu gadit di gadit di. Șuil e greba te das. Nu da i dar te dau. Rats rom sicudilit gadzgine me. Șeni zuzus nateli sakvek not ca mu abzgine. Me gagi hune le chaki magram dak hure shukuri sam shobolosat vis davstrie sisulțvari sicabu. Mi ar dam carca v samșoblo sul, vech some bi levani, sanam di sakartvelo și iți urebote sunt evani. Tertan ce-mi sicudil să nu-i tuit, tamale ce-mi samari, tu kitho negre utharit, krem și ea, Stalin tanaris. Da tu Stalin ma mi kitho sutrau arvi havčabani, ikvd gevar sadac natoben Stalinis mama babani. Ცხრაძმათ მეათედ მიმიღეს, გულზე მაყარეს ვარდები დაჭრილს, დამზრალს და გზადაღლილს, დაგხურეს მუზარადები. Თუ გაუჭირდა სამშობლოს, კვლავ ცეცხლი დავიდაგებით, ჩვენ გამოვამტრევთ საფლავებს. Ხმლით ქართლის მთებზე დავდგებით, არ დაიდარდო დედაო, ნუ მიეცემი სევდასაო.